COVID-19-ის წინააღმდეგ ვაქცინის შესაქმნელად გამართულ რბოლაში უპირატესობა ფაიზერის ვაქცინამ მოიპოვა. ფაიზერთან ერთად ასევე დაწინაურდა სხვა ვაქცინებიც, რომლებიც კვლევის მესამე ფაზა გადალახეს. საქართველოში კორონავირუსის წინააღმდეგ შექმნილ ვაქცინაზე დიდი აჟიოტაჟი ატეხილი და საზოგადოებაში უნდობლობამ დაისადგურა. სწორედ ამიტომ ყველას აინტერესებს თუ რომელმა ქვეყანამ რომელ ვაქცინას მიანიჭა უპირატესობა. ფაიზერის ვაქცინით ისრაელმა უკვე აცრა მოსახლეობის 25%. მსოფლიოში ისრაელს ამ დროისათვის ყველაზე კარგი მაჩვენებელი აქვს. 4 იანვრიდან COVID-19-ის საწინააღმდეგო ფაიზერის ვაქცინით საფრანგეთში 50 წელს გადაცილებული ჯანდაცვის მუშაკები აისრნენ. საფრანგეთი ერთადერთი ევროპული ქვეყანაა, სადაც საჭიროა წერილობითი თანხმობა ვაქცინაციის მიღებამდე. დიდ ბრიტანეთში ვაქცინაციის პროცესში ფაიზერთან ერთად ასტრაზენეკაც ჩაერთო და 4 იანვრიდან კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია კომპანია ასტრაზენეკასა და ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ შემუშავებული პრეპარატებითაც დაიწყო. იტალიაში კი მოსახლეობა ასტრაზენეკას ვაქცინით აიცრება. ვაქცინა უფასო იქნება და ასევე არასავალდებულოც. ესპანეთში საყოველთაო ვაქცინაცია 5 იანვარს დაიწყო ფაიზერის ვაქცინით. ესპანეთში ეტაპობრივად მოხდება მოსახლეობის აცრა პრიორიტეტული ჯგუფების მიხედვით. მასობრივი აცრა მიმდინარეობს გერმანიაშიც, რა თქმა უნდა ფაიზერის ვაქცინით, რადგან ფარმაცევტული კომპანია ბიოტეკი სწორედ რომ გერმანიაში მდებარეობს. ამერიკის შეერთებულ შტატებში მოსახლეობის მასობრივი ვაქცინაცია COVID-19-ის წინააღმდეგ ჯერ კიდევ 14 დეკემბერს დაიწყო და ნიუ-იორკელი მეტ და სანდრა ლინსი გახდა პირველი ადამიანი ამერიკაში, რომელსაც გაუკეთეს ფაიზერის ვაქცინა, რაც ტელევიზიით ცოცხალ ეთერში გადაიცემოდა. ამერიკაში დამტკიცებულია ასევე ვაქცინა მოდერნა, რომელმაც კვლევის პროცესში 95%-იანი ეფექტურობა აჩვენა. COVID-ის უფასო ვაქცინაცია პრიორიტეტული ჯგუფებისთვის დაიწყო დუბაიშიც. არაბთა გაერთიანებული საამიროების დედაქალაქ აბუდაბისაგან განსხვავებით, რომელმაც ჩინეთის ეროვნული ფარმაცევტული ჯგუფის სინოფარმის მიერ გაკეთებული ვაქცინა ირჩია, დუბაი საუდის არაბეთის გზას დაადგა, რომელიც ამთვის დასაწყისში გახდა პირველი არაბული ქვეყანა, რომელმაც გამოიყენა ფაიზერის ვაქცინა. ჩინეთში წარმოებული ორი ვაქცინა, სინოვაკი და სინოფარმი, ინდონეზიამ, ბაჰრეინმა, სინგაპურმა, ბრაზილიამ, თურქეთმა და ჩილემ დაამტკიცა. სინოვაკთან ხელშეკრულება უკვე გააფორმა უკრაინამაც. სინოვაკის აზერბაიჯანში შესაძლო შეტანის შესახებ იტყობინება აზერბაიჯანული საინფორმაციო სააგენტო ტრენდი. რუსეთში აცრა ეგრეთ წოდებული რუსული ვაქცინით სპუტნიკ 5-ით ჩატარდება. სპუტნიკ 5-ით იმუნიზაციის ნებაყოფლობითი კამპანია რუსეთში დეკემბერში დაიწყო. პირველ რიგში ხანდაზმული მოქალაქეები აიცრებიან. საქართველოში კოვაქსის პლატფორმის გათვლით კორონავირუსის პირველი ვაქცინა სავარაუდოდ მარტ-აპრილში უნდა შემოვიდეს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ გაბუნიას განცხადებით, საქართველოს შეუძლია ხელმისაწვდომობის შემთხვევაში ხვალვე დაიწყოს ვაქცინაცია ფაიზერით. მისივე თქმით, საქართველო მზად არის მიიღოს ნებისმიერი ტემპერატურული მოთხოვნის ვაქცინა. ვაქცინის შესანახი თითო მაცივარი კი $23,000 ადგენს. ჯერ კიდევ უცნობია, ვინ და რა პრინციპით აიცრება მოსახლეობა საქართველოში, თუმცა მთავარი კითხვა დღის წესრიგში კვლავ იმავია და მაინც როდის გვექნება ვაქცინა, რაც მალე მით უკეთესი. ასე თქვა პაატა იმნაძემ 11 იანვარს.